შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ შეძლების დაგვარა ვთილობთ, ვაკონტროლოთ, რომ ტრანსპორტის მოძრაობა არ შეიზღუდოს. ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ავტოსადგურის მუშაობაში, ამიტომ პირადი ურთიერთობები გვიწყობს ხელს იმაში, რომ მძღოლებს თხოვოთ და ეს პროცესი მიმდინარეობდეს ექსესების გარეშე, იმიტომ რომ მძღოლებს ექნებათ პრობლემები. 200 კილომეტრო გამოილიდა 300 და უკან დასაბრუნებელი ხარ, ისე ელემენტარული ადგილი გჭირდება, სადაც წამოწვევი ან დაждები, ან დაისვენებ, ხო? რაც ეს უფლება მაგან 1 სექტემბერს შეუზღუდა მძღოლებს. ჩვენ იძულებული ვიყავით ამ ქმედებაზე, რომ ჩვენ ქონებაში შევსულიყავით და აღგვედგინა ჩვენი სადგურის ფუნქციონირება. ის ფაქტი, რომ იძახის, რომ არ მიხდიდნენ იჯარასო, ეს უნდა დაადასტუროს დოკუმენტალურად. იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილია, ყველა მოიჯარე უხდიდა ყოველთვიურად ქირას და არავის არ დაუგვიანებია მისთვის ქირის გადახდა. რაც შეეხება კარების ჩაკეტვის სხვა არგუმენტს, მას სხვა არგუმენტი არ აქვს. გადაცემული იყო მთლიანი ქონება, მაგრამ ჩვენ ხელშეკრულებაში ჰქონდა პირობა, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გვეკონტროლებინა ჩვენი უძრავი ქონების მდგომარეობა. დირექციას აქვს უფლება ქონდეს თავის საკუთარ შენობაში დაკეტილი თუნდაც თავისი ფართი, სადაც უამრავი დოკუმენტაცია ინახება. თუმცა ეს ტერიტორიაც იჯარით ხომ? მთლიანად იჯარით არის გაცემული, მაგრამ შეთანხმება არსებობდა მაგაზე, 16 მოწმე არსებობს, რომ მას უნდა კომპანიის ყიდვა. ეს იყო თაღლითური სქემა. მოელაპარაკა მოკლედ, მაგრამ ის, რომ ნამდვილად იყიდიდა ეტაპობრივად, ითხოვა, რომ გაეფორმებინა იჯარის ხელშეკრულება. იჯარის ხელშეკრულება გაფორმდა, ის ყველაფერზე თანახმა იყო. იმიტომ რომ ეს გეგმა იყო ვითომ შესყიდვა. როგორც აღმოჩნდა, მალევე მივხვდი მე ამ მაგის გეგმას და ელოდებოდა ყველა თანამშრომელი, რომ იგი შეისყიდიდა და დაიწყებდა წილების გამოსყიდვა. ავტოსადგურის მოწილეებს მოთხოვა, რომ ავტოსადგური ჩაედოთ ბანკში, იქიდან გამოეტანა ფული და ამ ფულით შეესყიდა მერე ამათი წილები, რაც აბსურდი იყო. ქონებას თან უკვე გამოვიკვლიეთ ჩვენ, რა პიროვნებასთან ქონდა საქმე. ეს იყო თავისი თაღლითური სქემის ნაწილი. ყველა ძალისხმევა გვაქვს მიმართული იქითკენ, რომ მალე დასრულდეს ეს პროცესი. ამ თემაზე მუშაობენ ადვოკატები და ველოდებით სასამართლო გადაწყვეტილებებს.